უზენაესი სასამართლო ყველა გადაწყვეტილებაზე ინფორმაციას დღეიდან სპეციალური ვებ-გვერდით გაავრცელებს. Ახალი ელექტრონული პროგრამის დახმარებით ეს გადაწყვეტილებები ყველა დაინტერესებული პირისთვის ხელმისაწვდომი გახდება. Სასამართლოს მომსახურებით მოსარგებლე მოქალაქეებს კი სპეციალური კოდი ექნება და საკუთარ საქმეს თვალს ინტერნეტით მიადევნებენ. კოტე კუბლაშვილმა დღეს მომავალი წლის გეგმებზეც ისაუბრა და თქვა, რომ 2013 წლიდან მოქალაქეების სარჩელის ელექტრონულად შეტანასაც მოახერხებენ. Ყველა გადაწყვეტილება პირველ ინსტანციის სასამართლოებისა განთავსდება საჯარო ვებ-გვერდზე და ყველას განურჩევლად მხარია ის თუ უბრალოდ დაინტერესებული პირი თუ უბრალოდ ჟურნალისტი ყველას ექნება საშუალება ძალიან მარტივად რამდენიმე წამის განმავლობაში ელექტრონული სახით მიიღოს ეს გადაწყვეტილება.